მოგესალმებით, ჩვენ ხა ვიყობებით ლეჩხუმში, სოფელ კორენიში, ხმელიძეების მარანში. ჩემს რუს უკან არის ორასლოვანი ქვევრები, რომელიც ბაბუაჩემის ბაბუა დარგო და ზუსტად ვიცით, რომ აი ამ ტერიტორიაზე ჰქონდა მევენახეობა, მეღვინეობა, რომელიც ტრადიციები ჩვენ გავაცოცხლეთ და გავაგრძელეთ, ასე ვთქვათ. შარშა მივამატეთ ორი ახალი ქვევრი. ჩვენ აქ გვაქვს ლეჩხუმის სოლიკაური ჭაჭის გარეშე დაყენებული. ასე რომ ეხლა გავხსნით ჭურს და ვიხილავთ თუ რა არის, ასე ვთქვათ, ქვევრის ლეჩხუმის სოლიკაური. ორიოდე სიტყვა ქვევრთან დაკავშირებით. აღმოსავლეთიდან განსხვავებით, დასავლეთში ქვევრების მრავალფეროვნება არის დარგვის სისტემის. ერთ-ერთი არის აი ლეჩხუმში ფართოდ გავრცელებული მიწის ყელი აქვს მიწის ზედაპირზე, ხოლო მერე აყალოთინ იგოზება, ესე უძახი ჩვენ, დამცავი კლიონკა, ანუ ცელოფანი, რომ ტენიანობა გავიდეს და შემდეგ ქვიშა. ქვიშაც ერთგვარად ტენის შემანარჩუნებელია მისთვის და ასე რომ ეხა მას ყველაფერს დავშლით და ვიხილავთ ქვევრში თუ რა გვაქვს. სუნდა მოვიდა არომატები. აი, იცოდი ახლა. გაიხსნა ქვევრი 2020-ის ცოლიკაური მშრალი. გავიმარჯოს.